ჩვენ ახლა ვსაუბრობთ იმაზე, რომ ზოგადად საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეა არ მოგწონს, თუ ეს საზოგადოებრივი მაუწყებელი ორივეზე ვსაუბრობთ პრინციპში, იმიტომ რომ რათulis რომ იდეაც არ არის. Კი ბატონო, აი მაგაში ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ რა ვიცი, რაც არ მოგწონს მისი შველა, მხოლოდ მისი გაუქმებით არ ხდება, ხო ხო? მას შეიძლება პოლიცია არ მოგწონს, არ მომწონს მაგალითად დღეს როგორ მუშაობს საქართველოს პოლიცია, ხო არ გავაუქმებთ ამის გამო საქართველოს პოლიციას, უნდა ვიმუშაოთ. ეს იდეა გავითვალისწინოთ საერთოდ რა არის საზოგადოებრივი. არა, მე მეშვე სხვა ტიპისა. ვერ საზოგადოებამ გაიგო. ვერ გაიგო 20 წელია და ამიტომ ეტყობა არ გამოგვდის და ალბათ მართლა ჯობს რომ დავანებოთ თავი. არა, არა, აი ვერ დაგეთახმებით, იმიტომ რომ რა ვიცი, საზოგადოებრივი მაუწყებელს შეიძლება დაასრულოს ურამ კერძო დისკუსიები პარალელურად უბრალოდ ქაოს ქმნის. კი ბატონო, აი მაგალითად როგორ ფიქრობთ, რამდენ ტელევიზიას ჰქონდა мотиваცია და თუ мотиваცია რამდენმა მიუძღვნა ток-შოუ მაგალითად აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების მშობლების პრობლემებს რამდენმე თვის წინ. რამდენ ტელევიზიას მიუძღვნა, საზმაო მიუძღვნა? რეალურ მასივზე მიუძღვნა. ამ შემთხვევაში ნუ აი მე რეალურ სივრცესაც დახურავენ, გული მიგზნებს ოთახში. კი და რეალური სივრცის დახურვის მცდელობა როცა ჰქონდათ საზოგადოების გარკვეულ ნაწილმა თქვა რომ შეეწინააღმდეგა და მიაღწია იმას რომ არ დაიხურა. რომელი სხვა კერძო ტელევიზიაზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ იმაზე რომ მას აქვს ანგარიშ ვალდებულება რომ ჩვენ რომ მოვითხოვთ აი ეს გადაცემა დამიტოვე ეთერში მაგალითად ფორმულას ხელმძღვანელობას მოდი ყველაფერს დავარქვა ბეკამათო იმაზე რომელი გადაცემა გაუშვას და რომელი არ გაუშვას საზოგადოებრივი მაუწყებელს საზოგადოებრივი მაუწყებელს აქვს ანგარიშ დაუტაშვილის პერსონალური დამსახურება. ის არ გამომიყენებს საზოგადოებრივი მაუწყებელის შევაქი ახლა. არა. ნინო დაუტაშვილის გაშვება უნდა ამდენი მაგრამ ვერ ბედა. ანუ ზურას არგუმენტი არის ის რომ უნდა არსებობდეს ტელევიზია, რომელიც ანგარიშ ვალდებული იქნება საზოგადოების წინაშე. არის მაგალითად რამდენიმე ესე ვერ მოგვისმენთ. ესე ვერ მოგვისმენთ მაყურებელი. ნინო მაგალითად რამდენიმე დღის წინ ხო მადლობა. რამდენიმე დღის წინ მაგ მე იმას არ ვამბობ, რომ ყოველთვის ანგარიშვალდებულების ან ამ ვალდებულებას ასრულებს საზოგადოებრივი მაუწყებელი. რამდენიმე კვირის წინ იყო სწორედ ესეთი შემთხვევა, როდესაც ჩვენ დავურეკეთ კიდეც საზოგადოებრივი მაუწყებლის მენეჯმენტს იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არაშუქებდა საქართველოს განათლების სამინისტროს წინ მიმდინარე აქციას დირექტორთა არჩევნებთან დაკავშირებით და ეკა შონიამ, რომელსაც მე ვფიქრობ, რომ კორექტურ სიტყვებს ეცეთ. ხო. არ გამო პრობლემები აქვს ზრდილობასთან. ვინ არის მაყურებელს უძღნაც? საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელი თუ რაღაც მსგავსი შეიძლება. ანუ თანამდებობა არ უკვე და თავთავში უფრო. ახლა თქვენ უნდა გაბაროთ ანგარიში, რას გავაშუქებ და რას არაო ვკითხე. ხო და საქმეც იმაში არ ხავდა რამეს რო ეთქვი და რო ეთქვა საზოგადოებრივი აქტი მე უნდა მაბაროს ანგარიში საზოგადოებრივმა მაუწყებელმა, იმიტომ რომ სწორედ იმიტომ რომ ბიუჯეტიდან ფინანსდება და ბიუჯეტს კიდევ ჩვენ ვავსებთ. და ეს არის საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეა. აი რომელ კერძო ტელევიზიას აქვს мотиваცია ან ფული იმისთვის რომ მაგალითად ეთნიკური უმცირესობების ენებზე გაუშვას მოიძებნება. არა, ვერ დაგეთახმები. აი რეგიონებში არიან ესეთი ტელევიზიები, რომლებიც აკეთებენ ამას. სხვათა შორის სრულიად ყოველგვარი ბიუჯეტის სამუშაო. არა, აი წეგან ზუმაც ახსენა, რომ აი დაფინანსების გარეშე. უბრალოდ შეგეთქვით, ბოდიში აუტისტური მაყურებელი რადგან ვახსენეთ და ახსენეთ აქ აქონდროპლაზიის აქონდროპლაზიას ყველა კერძო ტელევიზია ფორმულაში ზეგძავდა. და კონკრეტულად ამ გადაცემას. არა, არა, როდესაც რაღაცა პროტესტი, მიუნი სხვა პრობლემა, რომელიც არც არ გაშუქებულა, არც კიდევ არ დამდგარა. როდესაც რაღაც საკითხი პოლიტიზებულ სახეს იძენს, როდესაც პროტესტი იწება, მაშინ რა თქმა უნდა ყველა ტელევიზია იწყებს ამის გაშუქებას, მაგრამ არის პოლიტიზირების გამო არა ზურა, მაგისთვის არ მუშაობთ აქ ადამიანები, ანუ იმიტომ რომ ზოგადად ტელევიზიები საზოგადოებრივი ინტერესი, ეკონომიკური ტელევიზია საზოგადოებრივი ინტერესი, ხოლო საზოგადოებრივი მაუწყებელი მის იდეა და არ არსებული არის სამზად მედიის არსი და ფუნქცია ეგ არის. მაგრამ არ უყურებს მაგრამ დამეგროვდა საქმელი საზოგადოებრივი ანუ ტელევიზიების უმეტესობა ანუ საჯარო ინტერესების სამსახურის დანაკლისი არის ქართულ მედიაში ზოგადად. მათ შორის ნაციონალური მაუწყებლები, ეროვნული მაუწყებლების უმეტესობა ანუ კარგ სიტუაციაში უნდა ემსახურებოდნენ თავის ბიზნეს ინტერესს, ხო? აი რაღაცა თქვით რომ ანუ ბევრი უყურებს, რეკლამა ექნება. აი
როდესაც ბიზნეს ინტერესს ემსახურება, თქვენ ერთით ვის მხარეს იქნება მაგდროს ტელევიზია, როდესაც თქვათ ჯორჯიან მარგანეზის დასაქმებული მუშები პროტესტი აცხადებენ მაგდროს აი ის ტელევიზია სადაც რეკლამა მიაქვს ჯორჯიან ერთ ტელევიზია ხო არა უამრავი ტელევიზიები ანუ მართლა სიგზ და მაგდენ ახლა რამდენი ქართული ტელევიზია და ტელევიზიები უამრავია მაგრამ ბიბლიოთ დიდათ ვერ არ გასხოდება ერთმანეთისგან არის პოლიტიკურ ძალებთან აფილირებული ტელევიზიები ხავი ახშება მაგან არ გააშქოს მაგრამ სხვა გააშუქებს მაყურებელი ხო უნდა ხო და აი ესე მარტივად არ არის აი წეგანაც ახსენე რომ აი აიფონი თუ გაქვს ჩარტედრე ანუ ესე მარტივი არ არის აიფონი მაქვს მაგრამ ტელევიზია არ მაქვს ეგრე მარტივია საკმაოდ არა საზოგადოებრივი მაუწყებლობის იდეა იგი ხო რომ უნდა ყოფილიყო პოლიტიკური და კომერციული გავლენებისგან დაცული ამიტომ არ აფრით არ შეიძლება რომ სპონსორობა ყოფილიყო იქნება გართული გეთანხმები აი ექსპერიმენტებსაც კი სპონსორობის ნებართვაც კი მიიღეს და რომ ვერ გადამიყვან გამდე რომ ეს ვასიკო მაღლაფერიძის მაუწყებელზე თქვა რომ კარგი ამეთი არ არის ჯორჯიან მანგანეზი რო იყოს რომელიმე მაგათი გადაცემის სპონსორი რამე პრობლემა როგორს გააშუქებენ არავითარ შემთხვევაში შესაბამისად ხოდა არ უნდა იყოს სპონსორი საერთოდ საზოგადოებრივი მაუწყებელი არ უნდა სპონსორობა ისედაც არ გააშუქებს საერთოდ დაიკარგა საზოგადოებრივი მაუწყებლის ეს საზოგადოებრივი მაუწყებელი არ გააშუქებს მაგრამ წეგან რო აკრიტიკებდით ერთხმა BBC-ს BBC გააშუქებდა